სასკოლო სპორტული ოლიმპიადა ამჯერად ფრენბურთს დაეთმო. რეგიონულ საფინალო შეხვედრებში ერთმანეთს ოზურგეთის, ლანჩხუთისა და ჩოხატაურის სხვადასხვა საჯარო სკოლის გუნდები, როგორც ვაჟებში, ასევე გოგონებში დაუპირისპირდა. თამაშები აზარტულად და საინტერესოდ წარიმართა. ვაჟებში პირველი ადგილი ლანჩხუთის ნომერ პირველმა საჯარო სკოლამ, მეორე ჩოხატაურის შუა ფარცხმის, ხოლო მესამე ოზურგეთის სოფელ ჯუმათის სკოლამ აიღო. რაც შეეხება გოგონებს, აქ პირველი ადგილი ჩოხატაურის სოფელ ბუკნარის სკოლის გუნდს ერგო, მეორე ოზურგეთის ნომერ მეოთხე საჯარო სკოლას, ხოლო მესამე ლანჩხუთის სოფელ ნიგოეთის საჯარო სკოლამ აიღო. ოზურგეთში ჩატარდა სასკოლო სპორტული ოლიმპიადის გურის რეგიონალური თამაშები ფრენბურთში. აქტიურად მიმდინარეობდა თამაშები, ღირსეული ჩემპიონები ყავს და იმედია გურის სახეს დასავლეთ საქართველოს პირველობაზე ასახელებს. ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ჩვენი სკოლა პირველად არის ამ ტურნირზე გამოსული და შეიძლება ასე რომ ვთქვა, ძალიან დიდი შედეგი დავაფიქსირეთ ეს ჩვენ სკოლისთვის და მიღწევა არის.